მოგესალმებით, ეს არ არის დუბაი, არც ხორგოზია, ეს არის თბილისი და საქართველო, მათე მოტორსის ცენტრი. მობრძანდით, ჩვენ ხორგოზში გიჩვენეთ ჩვენი ავტომობილები, ჩვენი საწყობი და გითხარით, რომ იმდენი ავტომობილი შემოვა საქართველოში, რამდენიც საქართველოს დაჭირდება და საქართველოს მოსახლეობას. ჩვენ ყოველდღიურად ვაუმჯობესებთ ავტომობილების ხარისხს და უყურებთ ყველაფერს დადებითს. უარყოფითისკენ არ ვიხრებით. მოდი, გავაცნოთ ახლა მაყურებელს რა ვქენით ამ 10-15 დღის განმავლობაში. რაც ვქენით მნიშვნელოვანი, ეს არის ხორგოზის ძალიან დიდი საწყობი. გითხარით, რომ იქიდან წამოვიდოდა ავტომობილები, რაღაცა რაოდენობა მოვიდა და ჩვენს გაუმბაჟებელ ზონაშია მაგრამ გაუმბაჟებელი ზონიდან გადმოვიყვანეთ მათე მოტორში და ამას დაგათვალიერებიებთ. ეს არის ნიმუშის სახით. მობრძანდით. აი ეს არის Honda-ს ავტომობილები. ამას არ უნდა კითხვა, ვინაიდან ყველა მიცის უკვე თბილისში ძალიან ბევრი Honda გავყიდეთ, ყველაზე კარგი მონაცემებით და ფასი იწყება 22,000 დოლარის ექვივალენტი ლარებში და ამას აქვს ყველაფერი ის, რაც ადრინდელ ხონდებს არ ქონდა, რაღაცა მენიუ, რაღაცა იყო, მაგრამ უკვე დაიხვეწა და არის უმაღლესი დონის Honda, ვინც არის ამის ბალეჩიკი, რომელიც გადის 400-დან 500 კილომეტრს. წავედით. აი ეს არის სხვადასხვა მონაცემებით ეს ავტომობილები. მობრძანდით, მობრძანდით. ფერები არის აი ამ წუთას, რაც არის შეკვეთილი ჩვენს საწყობში და მაღაზიაშიც გადმოვიყვანეთ აქ მათე მოტორსის ცენტრში. ეს არის თეთრი ფერი. ახლა რო გითხრათ მონაცემები რა აქვს? თეთრი, ერთი წუთი მობრძანდით, თეთრი შავი სალონით. მობრძანდით, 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 ანახეთ. ამას არ უნდა კითხვა, თეთრი შავი სალონით, ყველანაირი რო ეძახიან ნავაროტებით და ამის ფასი არ ვიცი, სხვადასხვა მონაცემებით, სხვადასხვა ფასებია, მაგრამ იწყება 22,000-დან თავისი გაფორმებით. ეს კიდევ არის მეორე კომპლექტაცია, ვთქვათ, კიდევ ერთი კომპლექტაცია, რომლის სალონი, აბა აჩვენეთ ერთი წუთით, ვინაიდან ეს არის ყველაზე საუკეთესო მონაცემების Honda ნახეთ. აი, რა ვიცი, ახლა ეს არის ავტომობილი, რომლებიც დღეს ყველასთვის არის დამაკმაყოფილებელი. ეს არ არის ან ქალაქის, ან იმის, ეს არის სადაც გინდა იქ წადი, 500 კილომეტრს გადის დაახლოებით, ხო? 500? 500 კილომეტრს გადის დაახლოებით და ჩვენ კიდევ ერთი მთავარი რა არის?.